მოგესალმებით ეთერში ეს დასოტევი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგეცნობთ. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ათონელის სასახლეში კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერმა მუკა ხაზარაძეს და ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავასაც შეხვდა. პრეზიდენტმა კოალიციების ლიდერები ცალ-ცალკე მიიღო. მათ მედიასთან შეხვედრის დეტალებთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებიათ. ხაზარაძემ და ბოკუჩავამ ორბელიანების სასახლე დატოვეს. მანამდე პრეზიდენტთან შესახვედრად ორბელიანების სასახლეში კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა გვარამიაც იმყოფებოდა. როგორც გვარამიამ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, მისი კოალიცია ქართული ქარტიის ერთგული რჩება და ევროინტეგრაცია ქართული ხალხის ისტორიული არჩევანია და ის ხალხი, ვინც ამაში ხელს გვიშლის, უნდა გავწიოთ. ნებისმიერ ვითარებაში, როგორც ქარტიის ხელმომწერები, ჩვენ აბსოლუტურად უპრობლემოდ მიგვეჩნია მხარდაჭერა, რაზეც არ უნდა იყოს ლაპარაკი გულწრფელად გეუბნებით. ჩვენი პასუხია ის, რომ ჩვენი ხელმოწერები იქნება დაცული, ჩვენი სიტყვა იქნება შესრულებული. პრეზიდენტი უფრთხილდება შექმნილ პოლიტიკურ ვითარებას. მისი გამოსვლები იმდენად პოლიტიკური არ არის, რამდენადაც ემოციური და ისტორიული. რაღაცნაირად დროთა კავშირს კლავს სალომე ზურაბიშვილი, პირველი რესპუბლიკის და დამოუკიდებელი საქართველოსი. Мас амис უფლება აქვს, მეტიც მგონია, რომ მოვალეობაც განაცხადა ნიკა გვარამია. 4 დღეში გადაწყვეტილება გვაქვს მისაღები დავტოვოთ ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსეთს, თუ ავირჩიოთ ხელისუფლება, რომელიც მოემსახურება ქართველი ხალხის ეროვნულ ინტერესებს. იმედია, ჩვენი კოალიცია ძლიერი საქართველო იქნება თქვენი სწორი არჩევანი. ამის შესახებ კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ განაცხადა მისივე თქმით კოალიციის საარჩევნო პროგრამას. ილიას გზას სუფთა წარსულის პატიოსანი, პატრიოტი, პროფესიონალი ადამიანები შეასრულებენ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში იგულისხმება ქართველი ხალხის არჩევანი, რომელიც მრავალჯერ არის გამოხატული, განკითებულია კონსტიტუციით და რომელსაც ეღობება ქართული ოცნების ისქმედებები, რომლებიც მათ ამ ბოლო წლების განმავლობაში განახორციელეს. Თუ კი დამტკიცდა, რომ გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან იმის გამო გადადგა, რომ სახელმწიფოსთვის ზიანი მიეყენებინა, რასაკვირველია, მის გვერდში მყოფი ადამიანები მოიაზრებიან, როგორც დანაშაულის თანამონაწილეები. არჩევნების შემდეგ ღალატის ფაქტები შეიძლება დაიდოს, რაც იმაზე მიგვანიშნებს, რომ შეიძლება ღალატის კოლექტიური დანაშაული იყოს ან შეიძლება იყოს უმეცრება. ეს განცხადება მედიასთან პარლამენტის პირველმა ვიცესპიკერმა გია ვოლსკიმ ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს კომენტირებისას გააკეთა. ვოლსკი იმასაც ამბობს, რომ გახარია ყველაზე უფრო ზაკროლის აქციელი ჩაიდინა და პასუხი უნდა გაეცეს კითხვას თანამდებობიდან მისი გადადგომა რატომ რისთვის. როგორ მოხდა და რა კავშირია მასსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის? ჩვენ ტექნიკურად გადავაყენებთ სალომე ზურაბიშვილს დაახლოებით ერთ თვეში და შეუძლია დაგეგმოს თავისი ტექნიკური მომავალი უკვე დეკემბრიდან. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ ჟურნალისტებს განუცხადა, რითაც უპასუხა შეკითხვას იმის თაობაზე, რომ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციასთან ტექნიკური მთავრობის შესახებ კონსულტაციებს მართავს. ყობახიძის თქმით, ზურაბიშვილის ქმედებები მათთვის საინტერესო არაა. სალომე ზურაბიშვილი არის აბსოლუტურად უინტერესო მოვლენა ქართულ პოლიტიკაში. მას არც რეიტინგი აქვს, არც არანაირი პოზიციები და ერთ თვეში იმპიჩმენტის წესით დატოვებს თავის თანამ მდებობას. აქედან გამომდინარე, მის არავითარ ქმედებას, არავითარ ინტერესი არ აქვს ჩვენი გადმოსახედიდან, განაცხადა კობახიძემ. მთელი ევროპა ახლა უკვე ევროკავშირის ელჩის სახით გვაფრთხილებს, რომ ამ მთავრობასთან ურთიერთობა შეუძლებელია. ამის შესახებ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა ლაშა ბაქრაძემ ევროკავშირის ელჩ პაველ ჰერჩინსკის ქართველი ხალხისადმი მიმართვასთან დაკავშირებით განაცხადა. მისი თქმით, რაც უფრო მეტი ხალხი მივა არჩევნებზე, მით უფრო რეალური გახდება ხალხის გამარჯობა და ქართული ოცნების დამარცხება. ცნობისთვის, ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა, რომ მთავრობის მოქმედების შედეგად საქართველოს ევროინტეგრაცია შეჩერებულია. მისი თქმით, გულსატკენია, რომ მიახლოების ნაცვლად ქვეყანა ევროკავშირში შორდება. ჩემთვის, როგორც ევროკავშირის ელჩისთვის, ძალიან გულსატკენია და სამწუხაროა იმის ხილვა, რომ სხვა ქვეყნები ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით წინ მიიწევენ და საქართველო მიახლოების ნაცვლად ევროკავშირში შორდება. ამის შესახებ ევროკავშირის ელჩმა საქართველოში პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა. მისივე თქმით, ევროკავშირის კარი ქართველებმა უნდა გააღონ და ამას მათ ნაცვლად ვერავინ გააკეთებს. ევროკავშირი არის წარმატების უზარმაზარი ისტორია, ეს არის მშვიდობის პროექტი, ეს არის განვითარების გარანტია, ეს არის ღირსეული ცხოვრების გარანტია, არა რამდენიმე მდიდრის ცხოვრების. ეს არ არის რამდენიმე მდიდრის მდიდრული ლიმუზინი, ეს არის ზღირსეული ცხოვრება ყოველასთვის, მაგრამ ეს თქვენს ხელშია. ევროკავშირმა ხმამაღლა და გარკვევით განაცხადა, რომ გასული წლის დეკემბერში მივიღეთ გადაწყვეტილება კარი გაგვეღო საქართველოსთვის. გელოდებით, მაგრამ ეს კარი თქვენ უნდა გაიაროთ. ამას თქვენს ნაცვლად ვერავინ გააკეთებს. ეს არის თქვენი არჩევანი, აღნიშნა ელჩმა. იმ ადამიანებს, ვინც ბულინგის ადრესატია, არაფერი აკლდებათ. ისინი ღირსეული ადამიანები არიან, მათ აქვთ თავისი სიტყვის, აზრის, პოზიციის გამოხატვის თავისუფალი შესაძლებლობა. ამის შესახებ ქართული ოცნების დეპუტატმა გივი მიქანაძემ განაცხადა, რითაც ქართული ოცნების საარჩევნო კლიპის მიმართ საზოგადოების ნაწილის კრიტიკას გამოეხმაურა. მისივე თქმით, ბულინგის განმახორციელებლები არიან ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ არიან რადიკალური ფრთის წარმომადგენლები ან მათთან დაკავშირებული პირები. ჟურნალისტის შეკითხვაზე, რატომ ვერ მოახერხა მართლმამაპარტიამ საქართველოს ეროვნული ნაკრების სხვა ფეხბურთელების დარწმუნება
ნება საარჩევნო კლუბში მონაწილეობასთან დაკავშირებით მიქანაძე განმარტავს, რომ არანაირი მტკიცებულება არ არსებობს იმის, რომ ეროვნული ნაკრების დანარჩენმა 19-მა ფეხბურთელმა უარი თქვა კლუბში მონაწილეობაზე. Ведина Иванишвили დასრულებულია ბადაგაუვიდა. Ასე შეაფასა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა გიორგი ვაშაძემ ქართული ოცნების თავმჯდომარე ვედინა ივანიშვილის ინტერვიუ. მისი განცხადებით ვედინა ივანიშვილმა იცის, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებში მარცხდება. Ამასთან ვაშაძის თქმით ერთადერთი რაზეც ვედინა ივანიშვილი ნერვიულობს არის ის, რომ დიდ ძალქონებას კარგავს და უნდა რომ ამ საკითხით ვაჭროს. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Австрийский президент მთავრობის ფორმირება ქვეყნის კანცლერს დაავალა 29 სექტემბერს გამართულ ავსტრიის საპარლამენტო არჩევნებში მემარჯვენე პოპულისტური თავისუფლების პარტიის გამარჯვების მიუხედავად. Австрийский президент Александр ван дер Беленმა მთავრობის ფორმირება ავსტრიის სახალხო პარტიის ლიდერს ქვეყნის კანცლერს კარლ ნეჰამერს დაავალა. ван дер Беленის განცხადებით თავისუფლების პარტიის ლიდერმა ჰერბერტ კიკლმა ბოლო 10 დღის განმავლობაში კოალიციური პარტნიორი ვერ იპოვა, რათა ქვეყნის კანცლერი გამხდარიყო. აქედან გამომდინარე მე კარლ ნეჰამერ სიდიდით მეორე საპარლამენტო პარტიის ლიდერს ვავალებ, რომ მთავრობა ჩამოაყალიბოს. მას ამის შესახებ დღეს დილითვა ცნობა აცხადებს ავსტრიის პრეზიდენტი. მისივე თქმით, ნეჰამერმა მთავრობის ფორმირების შესახებ მოლაპარაკებები სოციალ-დემოკრატიულ პარტიასთან უნდა დაიწყოს, რომელმაც არჩევნებში მესამე ადგილი დაიკავა. Энтони Блинкен Израильში ჩავიდა. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო Reuters-ს ავრცელებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ახლო აღმოსავლეთში ერთკვირიანი ტურის ფარგლებში ისრაელის გარდა იორდანიასა და კატარს ეწვევა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუს, თავდაცვის მინისტრ იოავ გალანცსა და სხვა ოფიციალურ პირებს შეხვდება და მათთან ღაზაში ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მოლაპარაკებების განახლების საკითხს განიხილავს. ცნობისთვის, ჰამასის მიერ ისრაელის წინააღმდეგ განხორციელებული 7 ოქტომბრის თავდასხმის შემდეგ ეს ახლო აღმოსავლეთში ბლინკენის მე-11 ვიზიტია. გაერთიანებული სამეფო უკრაინისთვის სესხის სახით 2.26 მილიარდი გირვანქა სტერლინგის გამოყოფას გეგმავს, რომელიც გაყენული რუსული აქტივებიდან მიღებული შემოსავლით დაიფარება. ამის შესახებ ინფორმაციას გაერთიანებული სამეფოს მთავრობა აორჩელებს. მათი განმარტებით ეს თანხა არის ბრიტანეთის წელი უკრაინისთვის 50 მილიარდი ამერიკული დოლარის დახმარების პაკეტიდან, რომელზედაც დიდი შვიდეულის ქვეყნები შეთანხმდნენ. უკრაინას ექნება შესაძლებლობა აღნიშნული 2.26 მილიარდი საჰაერო თავდაცვის სისტემების, არტილერიისა და სხვა იარაღის შესყიდვის დასაფინანსებლად გამოიყენოს. Ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.